მოგესალმებით, დიდია ჯიზეთ ელეწამყვან ირაკლი მაქაცარიას რჩეული 19 წლის მომღერალი ლიზა ჩიშუა, რომელიც ცნობილი ოჯახიდანაა, მამა ცნობილი ოფთალმოლოგი გიორგი ჩიჩუა, ხოლო დედა ენდოკრინოლოგი ქეთი ასეთიანი. ირაკლი და ლიზა ინსტაგრამზე პერიოდულად აზიარებენ ერთობლივ ვიდეოებსა და ფოტოებს, რომელთაც 10,000-ობით მოწონება აქვს. Წყვილს შორის 15-წლიანი ასაკობრივი სხვაობა. ირაკლის ოფიციალურ გვერდზე ასეთი რეიტინგული პოსტები ჯერ არ გამოუქვეყნებია. კომენტარებში კომპლიმენტები და მილოცვები არ წყდება. ცოტა ხნის წინ ლიზამ ინსტაგრამის ხელმომწერების კითხვებს უპასუხა. ლიზას კითხეს, თუ სად გაიცნო რჩეული. გოგონამ აღიარა, რომ ირაკლი ბათუმში გაიცნო. რაც შეეხება კითხვას, არის თუ არა ეჭვიანი, ამას ლიზამ ნეგატიურად უპასუხა. აღმოჩნდა, რომ მათი სიყვარულის თავბრუდამხვევი ისტორია არც რამდენიმე დღის და არც რამდენიმე კვირის წინ არ დაწყებულა. ირაკლისა და ლიზას რომანტიული თავგადასავალი უკვე 19 სითვლის, წყვილმა ერთმანეთის ზაფხულის მზიან დღეს გაიცნო, ხოლო ურთიერთობას საგულდაგულოდ მალავდნენ. დღეისათვის სულეს იყო, გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.